ბექა ჯაბარიძე შუკვანი უკვე. და დათო ადუაშვილი. ანუ ეს იყო პირველი შემადგენლობა. მე, ბექა და დათო. 98 წელი, ნუ 18-დან დავიწყეთ, 19-ში დავიწყეთ რეპეტიციები. ეგ იყო ჩვენ ვსწავლობდით ერთად ჯაზის აკადემიაში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა 96-დან რაღაც აი როგორც ვთქვით, რაღაც ჯაზის აკადემიაში ვიყავით. ჯაზისა და თანამედროვე ხელოვნების, უფრო ზუსტად რო ვთქვა. მუსკომედიასთან იყო ეგ სასწავლებელი და ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ რაღაც რამოდენიმე სართულზე ვიყავით სტუდენტები სხვადასხვა მიმართულებით რა, ჩვენ მუსიკალური, ვიღაც რაღაც ვიდეოს მიმართულებით და კარგი იყო რომ ქონდა სარეპეტიციო და სულ უკრავდით რა, სულ გარდა ლექციებისა იქვე უკრავ, სულ იქ ვიყავით, ასე ვთქვათ. და რა მუსიკის დაკვრა გვინდოდა, ალბათ ის, რომ მაინც რაღაცა კავშირი ამას ახლა ჯაზს ამას ვერ დავარქვევ, ვერანაირად, მაგრამ რაღაცნაირი კავშირი ქონდა ამას, გავლენა ქონდა, ვთქვათ რაღაცა. შეიძლება ესე ითქვას. ჯაზის, ფანკის, არ ვიცი, ამ მიმართულებების და მე რო გამოვიდა ალბომი ვიღაცამ ეს რაღაც მუზ ჯაზი და რაღაცები დაარქვეს, არ ვიცი, acid ჯაზი. ეს ალბომი ვიწერებოდა 9 თვე დაახლოებით, 9 თვის განმავლობაში ვიწერდით. მივუდექით ძალიან სერიოზულად მუსიკას, ჩაწერას. ძალიან ნელი კომპიუტერი მქონდა, ნელა მიდიოდა პროცესი, მაგრამ ძალიან მოტივირებულები ვიყავით. რასაც ტექსტებზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ანუ ტექსტი მაინც რაღაც სურეალისტური იყო ყოველთვის და რაღაც ვერთობოდით, მაგრამ მუსიკა ძალიან სერიოზულად. მაშინ acid ჯაზი ახალი იყო და ვცდილობდით, რომ რაღაცა ჩვენი პონტი დაგვედო. და რაღაცნაირად გამოვიდა ერთი წლის თავზე ალბომიც გამოვუშვით და ანუ ჩემი ნორმალური ალბომია იმ წლებთან, რასაც ვაკვირდები, საკმაოდ ნორმალური ალბომი. ანუ მაშინ ჩვენ ეგეც სიტყვას როგორც კონცეფცია და მსგავსი რაღაც არ ვიყენებდით, უბრალოდ ვუკრავდით. ანუ ეს ხუმრობ, რა თქმა უნდა. იცი როგორ რაღაც ამბავია, რომ როდესაც მუსიკოსები ერთად ცხოვრობენ და უკრავენ ბევრ სხვადასხვა რაღაცას და რაღაც ექსპერიმენტებს ატარებენ და როგორც თქვი, რაღაც მომენტში, როდესაც ბენდის გაკეთება გადავწყვეტ, მე ვთქვა და ვთქვი, რომ მოდი გავაკეთოთ ბენდი და ვუთხარი ბექას, მერე ჩვენ ვუთხარით დათოს და მოდი დავიწყოთ ამის კეთება. არანაირი კონცეფცია აქ არ არსებობს, რომ მოდი ეხა ესეთი კონცეფციის ალბომი იყოს ან ეგეთი ბენდი, ეგ ტყუილია რა. ეგ არის უბრალოდ მოდი ეხა რაღაც მუსიკა გავაკეთოთ, მაგრამ გასაგებია სადაც ხარ, იმ მომენტში სადაც ხარ, იქიდან გამომდინარე მიდიხარ, ხო? ეხა Summertime-ზე მოვყევი და შემდეგ 99-დან ალბათ ერთი წლის განმავლობაში რაღაც თვეების, ახლა ზუსტად არ ვიცი, ჩვენ ვაკეთებდით სხვადასხვა სიმღერებს, ქონდა ეგეთი სიმღერა სად არის მზე, რომელიც ალბომში გამხსნელი სიმღერა არის და ანუ იმ პირველ ალბომში, რომელსაც რაღაც ვწერდით, სხვადასხვა ვერსიები ჩავწერეთ და უნდა გაგვეშვა რადიოში და მაშინ შემოგვერქვა სახელი ბენდისთვის, იმიტომ რომ არ გქონდა სახელი. მანამდე ყოველთვის ვიძახი, რომ აი ხა მოვიფიქრებ, ეხა მოვიფიქრებ, ეხა მოვიფიქრებ, ეხა მოვიფიქრებ და უკვე ტრეკი დავამთავრეთ, რადიოში მიდის და ხო უნდა თქვან, რომ რა ქვია რა, ტრეკს რა ქვია, უფრო მარტივია ხო სიმღერას და ბენდს რა ქვია არ ვიცოდით და აი მახსოვს ჩვენი იმის ჯაზის აკადემიის ეზოში მოვიფიქრეთ, იქ ვისხედით და უბრალოდ გამახსენდა, რომ ჩემი ბავშვობის ოთახს, ბავშვობის რა, რაღაც ოთახს ერქვა მწვანე ოთახი და მწვანე ოთახი და მოგვეწონა და დავარქვით. დავაწერეთ ზემოდან და გავუშვით რადიოში რა, ესე დაერქვა მწვანე ოთახი, არანაირი კონცეფცია რომ მწვანე ოთახი რას ნიშნავს, ესე არ ყოფილა. უბრალოდ ეს არის რაღაც აღქმის მომენტია. იმ მომენტში რა გაგისწორდება რომ თქვა რა. იყო ეგეთი ვერსია ჯეზი ფაგა. აი ჯეზი ფაგა რატომ დაარქვა ბენდს, მაგრამ აი რაღაცა გავიარეთ ეგ მომენტი და მწვანე ოთახად ჩამოყალიბდით და ნუ რა თქმა უნდა ჯეზი ფაგა რო ყოფ თქვენც არ იქნებოდით აქ და ალბათ არც მე და არც არჩიკო. 2001-ის ივლისში ჩვენ დავუკარით პირველი ლაივი ერთად რა. იყო ეგეთი დარბაზი. სად იყო? რაღაც ვაკის ეკლესიასთან, ეხლანდელ ვაკის ეკლესიასთან იყო დარბაზი. ძალიან მაგარი დარბაზი იყო, რაღაც ესეთი წრიული. გარშემო ისხდნენ ხალხი და მგონი ერთ-ერთი ყველაზე კაი ლაივი იყო ჩემ ცხოვრებაში, ან თვითონ აღქმის, როგორ გითხრა, ძალიან ახლოს არის მსმენელი და ეგ ლაივი, სხვადასხვა ბასას აქვს ჯანიკაშვილს ჩამიგდო, ჩვენი პროდიუსერი იყო ბასა, ჯანიკაშვილი, გიორგი ასანიშვილი და დათო ხარაძე და კოპროდიუსერი ელენე დავითულიანი, რო არ ვახსენო არ შეიძლება. მან დაუკარით ივლისში, რაღაც ივლისის დასაწყისი იყო 2001-ის ყანუთახის ლაივი, სანამ პირველი, სანამ გამოვიდოდა მისები რა, როგორც ვიდეო. გამოხმაურება იყო ეგეთი, რომ ჩვენ თვითონ მუსიკოსი როცა ხარ, ანუ შენი აღქმა, შენივე სიმღერების ან ამ ტრეკების არის ცოტა სუბიექტური და ცოტა სხვანაირი, ვიდრე პროდიუსერი რო უყურებს ამას რა. მე როგორც პროდიუსერი ასევე, ანუ ეხლა შემიძლია შევაფასო უფრო კარგად. და მაშინ ჩვენ გვეგონა რომ სხვა სიმღერაზე უნდა გავეკეთებინა რაღაცა და მახსოვს გიორგიმ და ბასამ მას თქვეს რომ ანუ მისებზე უნდა გავაკეთოთ ყველა ვარიანტში და ჩვენ ვიძახთით რომ არა მოდი ამაზე გავაკეთოთ, არაო ეს არისო ჰიტიო რა. ნუ ოკეი, კაი, ოკეი, გავაკეთო და მერე გავაკეთოთ იმებზე, კარგი რა. გადავიღეთ მოძრაობის, რა მოძრაობის, არა, ბოდიში, სარდაფში. სარდაფში გადავიღეთ მაშინ ეს ვიდეო და რო გამოუშვით ვიდეო, მაშინ იყო ეგეთი გადაცემა ჯეოპოპი, სერგი აკეთებდა გვარჯალაძე, ჯეოპოპს, ჩაგუ და ნუ ადამიანები რომლებიც ამაში იყვნენ ჩართულები და აკეთებდნენ ძალიან ბევრი სხვადასხვა ბენდების და პროექტების ლაივები იწერებოდა და მერე ჰიტ პარადივით იყო რაღაც. ნენეს მიყავდა ნენეს მერე რა. და ცოტა MTV-ს სტილში იყო 90-იანების ოღონდ. მერე MTV შეგვიძლია სულ დაივიწყოთ. იყო ეს ჰიტ პარადი გაკეთებული და მახსოვს რომ გამოვიდა მისები რაღაცა ეს თვეები არ ვიცი 3, 4, 6 თუ ამდენი მისები იყო რაღაც პირველზე და მერე იყო ჩემთან აღარ ხარ სადღაც რაღაც დროს და ყველგან ეხა მაშინდელ ტელევიზიაში ყველგან იყო ეს ჩართული და ეგრევე ხვდები რა მერე ყველა ჟურნალი თუ გაზეთი თუ რაღაც მოდიოდა რაღაც ესე რომ ანუ ამ ტრეკმა წაიღო რა და გახდა რაღაცნაირი ჰიტი ისეთი რა. ეგ მაგას ეგრევე ხვდები რა ეგრევე ამიტომ ასე ვთქვათ, ჩვენმა ცხათიანმა შრომამ რაღაც შედეგი გამოიღო და ჩვენც აგვიხარდა. იცი რა არის, მაშინ იმ პერიოდში უკვე ფირფიტა ისეთი რაღაცა იყო, ჩემთვის ფირფიტა არის ყველაზე მაგარი რაღაცა რა, ყველაზე მაგარი ტიპი რა მუსიკალურ ან მუსიკასთან შეხების, იმიტომ რომ ჩემი შეხება მუსიკასთან იდეაში გაიწყო ფირფიტებით. და მაგაზე კარგი ტიპი მე ჯერ არ შემხვედრია რა, ანუ აი ეს თუნდაც ის რომ გაქვს და ინახავ და რა ასე ვთქვათ, უსმენ მუსიკას რა. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაღაცა მუსიკის მატარებელი რამე არის რა. და მას მერე კი იყო ლაპარაკი რაღაც უნდა ეს გავაკეთოთ. იმ დროს არა. მაგ დროს იყო კასეტების პერიოდი და სიდების არანაირი ფირფიტა მაშინ არ განიხილებოდა რა. ანუ 2001-ში ფირფიტა არ განიხილებოდა რა. რა თქმა უნდა, ფირფიტაზე სასიამოვნოა რა. კარგია, რომ არსებობს და მით უმეტეს არსებობს ამ ფორმით და მადლობა ყველას, ვინც ეს მოახერხა, რომ გაიკეთებინა. ფირფიტა ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ეს მუსიკა, რაც ჩავწერეთ იმის მერე, ანუ სულ გვინდოდა რაღაცა რეალიზება მომხდარიყო, მაგრამ მერე რაღაცები შეიცვალა და ანუ ამ მუსიკას დღეს უფრო სხვანაირად უსმენთ, ვიდრე მაშინ რაღაც ჩვეულებრივად მეგონა, რომ ეგეთი უნდა ყოფილიყო, მაგრამ დღეს რო უსმენ უფრო რაღაცა უცნაური ალბომია რა, ანუ გაერთიანებულია AC ჯაზი, ჯაზ როკი, ფანკი, ჰიპ-ჰოპიც არის, რაღაც კლასიკური მუსიკაც, ანუ რაღაც საინტერესო ალბომია და ამ ყურით უფრო შეიძლება და რაღაც შეიძლება უფრო ანუ ის არ ვიცი ახლა რამდენად მასებს მოედება, მაგრამ მელომანებისთვის ძალიან საკაიფო ტიპია რა, როგორც მუსიკა და როგორც პროექტი. Ci te psa.